ბოლნისში დაფუძნებული პოდკასტური რადიო, სადაც სხვადასხვა თაობა, პროფესია და პერსპექტივა ერთმანეთს ხვდება. ჩვენი რადიო აერთიანებს დიალოგებს, ისტორიებსა და გამოცდილებებს. მოგესალმებით საუბრის სივრცის მსმენელს, დღეს თქვენთვის მიკროფონთან იმუშავებს ქრისტინე ქუქჩიშვილი. დრო არის, რომ ჩვენს რადიოში ხმოვანი ისტორიები და ამბები გავაჟღეროთ. საუბრის სივრცის ახალ რუბრიკასაც სწორედ ამიტომ დავარქვით ხმოვანი ისტორიები. რუბრიკის პირველ გადაცემაში ვისაუბრებთ თანასწორობაზე, ხოლო ჩვენი სტუმარი იქნება ქალბატონი მარინა ბჟალავა. მოგესალმებით, მე ვარ მარინა ბჟალავა, ქვემო ქართლის ქალთა ასოციაცია ქალი და სამყაროს ხელმძღვანელი. ჩვენი ორგანიზაცია უკვე 23 წელია მუშაობს და მუშაობს გენდერული უთანასწორობის საკითხებზე. ჩვენი მიზანი ეს არის, ქალთა ორგანიზაცია ვართ, ქალთა საკითხებზე ვმუშაობთ და ქალებს ეხება ყველაფერი, რაც კი ეხება თითოეულ ადამიანს, რა თქმა უნდა. ეს არის ქალები პოლიტიკაში, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალები, ქალები გარემოს დაცვაში და ასე შემდეგ. რამდენი ხანია, რაც გენდერული საკითხების მიმართულებით მუშაობთ? აი, თქვი უკვე, გენდერული საკითხებია ჩვენი მთავარი პრიორიტეტი, გენდერული თანასწორობა. თვითონ სიტყვა თანასწორობა არის არაჩვეულებრივი სიტყვა. ამას წინა ხშირად მაქვს ხოლმე კამათი ადამიანებთან, სამწუხაროდ, აი ამდენი ხანია ქვეყანა ამ მიმართულებით მუშაობს და გენდერული თანასწორობის საკითხებზე ისევ დამტკივნეულია ჩემთვის, ისევ არასწორი წარმოდგენა აქვთ და აი რაღაც ბევრ რამეს უკავშირებენ ტრადიციების დანგრევას თუ დარღვევას, რაღაცა ქართველობის რაღაც წართმევას და არადა სრულიად პირიქით არის და მომყავს ხოლმე ამას წინათ კიდე მოვიყვანე მაგალითი და ეს და დემოკრატიის ერთ-ერთი ნაწილია, ხო? თანასწორობა და ქალთა და კაცთა შორის თანასწორობა და მოვიყვანე მაგალითად ამას წინათ როგორი დემოკრატიული ენა გვაქვს. არაჩვეულებრივი სიტყვები გვაქვს ენაში და აი მაგალითად დედაკაცი და მამაკაცი. ეხლა დედაკაცი სიტყვა უკვე რაღაცა ხმარებიდან ამოიღეს და მე თუ მკითხავთ ძალიან არასწორად, იმიტომ რომ ილია ჭავჭავაძე ჩვეულებრივად ახსენებს დედაკაცს და ნახეთ დედაკაცი მამაკაცი. ნახეთ როგორი თანასწორობა არის, ხო? და კაცი კიდევ მოკლედ სხვადასხვა მნიშვნელობა შეიძინა და გარდა ამისა, ნახეთ სხვა ენებში არის აი ნაცვალსახელებია თუ სხვა მხრივ, ხო, არის სქესი. ჩვენ გვაქვს აი შვილს რო ვიტყვით, ის შვილი იგულისხმება გოგოც და ბიჭიც. რო ვიტყვით ნაცვალსახელს ის მოვიდა, ხო, არ ვიცით ის გოგო ქალია, კაცია თუ სქესი რომელია, ხო? და აი თვითონ ენაში არის, ჩვენს ენაში არის ჩადებული, აი არის ხოლმე ესეთი გამოთქმა, ქართული ენა სქესს არ არჩევსო და შენ რატო არჩევო, ხო? თანასწორობაც სწორად უნდა იყოს გაგებული. ჩვენ როდესაც სოფლებში შევდივართ, ხშირად ვამბობთ, რომ ჩვენ ვიცავთ ქალთა უფლებებს, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ ვარღვევთ კაცთა უფლებებს, ხო? თანასწორობასაც უნდა სწორად გაგება, სწორი ცოდნა, ურთიერთპატივისცემა. არის ასეთი ძალიან კარგი გამოთქმა, ჩემი უფლებები სადაც მთავრდება, იქ იწყება შენი უფლებები. ანუ არავინ არ უნდა დაიჩაგროს და ამაში ცუდი რა არის? ბევრ რამესთან არის კავშირში, ძალიან ბევრ რამესთან ეს გენდერული თანასწორობა და ამაზე შეგვიძლია კიდევ შემდეგ ვისაუბროთ. თქვენი აზრით დღეს რა მდგომარეობა გვაქვს საქართველოში ქალთა დაცვისა და ძალადობის მხრივ? სამწუხაროდ არ არის სახარბიელო მდგომარეობა, მაგრამ მე შემიძლია ვთქვა, აი ვამბობ ხოლმე, რომ მე მატიანესავით ვარ მეთქი, იმიტომ რომ 2001 წელს რომ დავაფუძნეთ ორგანიზაცია, აი მაშინ კი არა, აი ვთქვი, რომ ახლაც უჭირს საზოგადოებას გაგება ამ საკითხების, ყველას არა, რა თქმა უნდა, მაგრამ სამწუხაროდ არის ასეთი შემთხვევებიც და აი მაშინ სასაცილოდ არ ყოფნიდა ხალხს, რომ აი რა დროს გენდერული თანასწორობაა, როდესაც ეკონომიკურად ახლა იცით 2001 წელს როგორ მაგ პერიოდში და რა ვიცი რა პერიოდები გადავიტანეთ კი იცით და რა მძიმე მდგომარეობა იყო და. ზუსტად ეს გენდერული თანასწორობა, აი იმ ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებასაც უწყობს ხელს. რაც შეეხება საქართველოში, მრავალ მხრივ შემიძლია ვთქვა, შემიძლია ქვემო ქართლის მაგალითზე, აქ განსაკუთრებული ყურადღება ჩვენ გამახვილებული გვქონდა და გვაქვს, რა თქმა უნდა, ოჯახში ძალადობის საკითხებზე და ამ ოჯახში ძალადობის ერთ-ერთი საკითხია ადრეული ქორწინება. ქვემო ქართლის, მარტო ქვემო ქართლის პრობლემა არ არის ეს, საქართველოს სხვა რეგიონებშიც დგას ეს პრობლემა, მაგრამ ჩვენ ჩვენი პრობლემა გვაწუხებს და მის აღმოფხვრაზე ვმუშაობთ და შემიძლია ვთქვა, რომ მდგომარეობა ბევრად გაუმჯობესებულია, შედარებაც არ შეიძლება. მაგრამ სახარბიელო და ის მდგომარეობა არ არის, რაც ჩვენ გვინდა რომ გქონდეს, თუნდაც ის, რომ ასაკმა გადაიწია. თუ ადრე ბევრად არ ვიტყვი რიცხვებს, იმიტომ რომ ხანდახან ძალიან მტკივნეულია ხოლმე იმის გააზრება და ყოველ შემთხვევაში გადაიწია ასაკმა გოგონების ისე ადრეულად გათხოვება და დაოჯახება არ ხდება, როგორც იმ წლებში ხდებოდა. განათლების მხრივაც ბევრად გაუმჯობესებულია მდგომარეობა საბედნიეროდ. მშობლებმა გააცნობიერეს, რომ აი ზუსტად იმ სიღარიბის მიზეზი რა არის. მე საჯარო პოლიტიკის დოკუმენტიც მაქვს ამაზე დაწერილი, ქალის განათლებასთან რამდენად არის კავშირში. ეს დაიბეჭდა და ითარგმნა კიდევაც საკმაოდ ისეთი კომპეტენტური ორგანიზაციის ფონდის უფრო სწორედ მიერ და აი ქალის განათლებასთან რამდენად არის დაკავშირებული ეს ისედაც ცნობილი ამბავია მომავალი თაობების განათლება, ოჯახის ეკონომიკური სიძლიერე, სოციალური მდგომარეობა ოჯახის და ძალიან ბევრი რამ და აი ეს მიზანი გვაქვს და ამას ვიმსახურებით და რა ვიცი, ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგ საქმეს ვაკეთებთ დღემდე და მჯერა და აი ასე ვაგრძელებთ ჩვენს მუშაობას ასე ვაგრძელებთ, კი. როგორ ფიქრობთ, სახელმწიფოსგან აი რა ზომები უნდა იქნეს მიღებული, რომ ზოგადად მოწყვლად ჯგუფებისთვის და აი ქალების მდგომარეობა ცოტა უფრო გაუმჯობესდეს? სახელმწიფოს ძალიან დიდი როლი აქვს, რა თქმა უნდა, ცენტრალურ ხელისუფლებასაც და აი მე უფრო წეღანაც საუბრის დროს ვამბობდი, რომ ადგილობრივ თვითმმართველობასთან თუ არ ვითანამშრომლეთ, ხო, გენდერული თანასწორობის საკითხებზე, ნუ სახელმწიფოს და ხო ცენტრალურ ხელისუფლებას დავუბრუნდები ისევ, რომ არაჩვეულებრივი იყო, რომ კვოტები იყო ამისთვის. ეს დროებითი მექანიზმია, რომ ქალები პოლიტიკაში უფრო მეტად წავიდნენ, ეს ყველა მიცის, ახალს არაფერს არ ვამბობ და აი სხვა ქვეყნებს აქვთ ეს გამოცდილება, რომ აი ესე მოხდა ზუსტად, რომ ქალები მოვიდნენ პოლიტიკაში. სხვადასხვანაირი აზრია აქაც. ზოგი ამბობს, რომ ხანდახან თვითონ ქალებიც სამწუხაროდ ეწინააღმდეგებიან, ვინ უშლის, უშლის და ბევრი რამ უშლის და ამაზე ძალიან ბევრის თქმა შეიძლება, რა ხელისშემშლელი მიზეზები არსებობს იმისთვის, რომ ქალები უფრო მეტად იყვნენ პოლიტიკაში და გადაწყვეტილების მიმღებ თანამდებობებზე და ამას სჭირდება ხელშეწყობა. თუ ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან არ იქნება ნება, ახლა ადგილობრივი ალბათ ბევრს ვერაფერს, ანუ ყოველ შემთხვევაში, არ ვიცი, ახლა გაუჭირდება რამის სერიოზული ცვლილებების მოხდენა და ახლა თვითმმართველობა იმას ნიშნავს, რომ ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესების გამოხატვას უნდა ემსახურებოდეს. ყველაზე კარგად ადგილობრივმა ხელისუფლებამ იცის და უნდა იცოდეს საერთოდ, რომ მის აი თვითმმართველობაში რა პრობლემებია და მოსახლეობასთან თანამშრომლობით უნდა მოაგვაროს ეს პრობლემები. ჩართულობა უნდა იყოს აუცილებლად, რაც ყველაზე ძალიან გვიჭირს. ასევე ყველაზე ძალიან გვიჭირს სამოქალაქო ცნობიერება. ეს მოგვყვება საბჭოთა კავშირიდან და რაღაცნაირად ყველამ უნდა გადავლახოთ. ჩვენი საქმიანობა ამასთანაც არის დაკავშირებული, რომ არა მიშა. კი ბატონო.. ჩვენი საქმიანობა ამასთანაც არის დაკავშირებული. ჩვენ ბოლო-ბოლო სპექტაკლები გავიტანეთ ამ მოწყვლადი ჯგუფების საკითხებზე, რომ ყველა ადამიანმა გააცნობიეროს თავისი როლი. არაჩვეულებრივად ამბობ და ისევ ილია ჭავჭავაძეს ვიტყვი, ყველა ადამიანმა რომ თავისი წილი სიკეთე აკეთოს, ამ ქვეყანად ბოროტება და ნუ ბოროტება, გაჭირვება, მოწყვლადობა, რა თქმა უნდა, აღარ იქნება. აი საბჭოთა კავშირიდან მოყვება მეთქი რომ ვამბობ, იმდენად აი რაღაცა ჩაიკირა თუ როგორ თქვა, აი ამ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალებზე ვიტყვი, ხო? ჯერ მშობლებს აქვთ, ეხლა ნელ-ნელა აქაც უკეთესობა არის, ეხლა არ მინდა რომ თქვა რომ საერთოდ არაფერი არ იცვლება, მაგრამ ძალიან ნელა და ძალიან ცოტა იცვლება და რაც ძალიან მტკივნეულია. იმიტომ რომ ხშირად აი ესე უყურებენ მშობლები, რომ სახლში ნათესავებიც, მეზობლებიც სახლში იყოს და აქეთ მოაწოდეთ თუ რამე შეგიძლიათ. რატოღაც დაყავთ ეს ყველაფერი იქამდე, რომ აი მოუტანეთ მაგალითად შაქარი, კარაქი, აი ესეთი საყოფაცხოვრებო რაღაცა ფულით დაეხმარეთ. არავინ არ ეკითხება იმ ადამიანს, რომ ეს რა ქვია, შენ შაქარი და კარაქი გირჩევნია თუ გინდა საზოგადოებაში გამოსვლა. ცალკე პირისპირ რო გვისაუბრია, ისეთი ბედნიერი სახით პასუხობენ, კი როგორ არა, უნდა კაცო, თუ კი ჩვენ ყველას დანარჩენს რაც გვინდა, ის უნდა იმასაც. საზოგადოებასთან უნდა ურთიერთობა და არის კიდე მეორე მომენტი, ბავშვობიდანვე ისე ჩაუნერგეს ხშირად ეს შემთხვევებიც არის მშობლებმა თუ საზოგადოებამ თუ არსებულმა სიტუაციამ, რომ შეიძლება იმანაც გითხრას, რომ არ მინდა. იმიტომ ისე არის დაკომპლექსებული ის და ისე აქვს ჩაბეჭდილი, ადრე გათხოვების არ იყოს. თუ გოგონას ბავშვობიდან ეუბნებიან, რომ რო გახდები 13-14 წლის თუ 15-16 წლის, რა მნიშვნელობა, არ ისწავლი, ვერ შეგიწყობ ხელს, აუ უნდა გათხოვდე. ის იმდენად არის უკვე ამაზე მორგებული. საბედნიეროდ ბევრი წინააღმდეგობას უწევს და აი მე რა ვიცი ხა, აი მართლა ვერ შევადარებ, ზუსტად იმ კვოტებმაც შეუწყო ხელი ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს, რომ დაუწესეს, რომ უმაღლესი განათლების მიღება უფრო გაუიოლეს, რომ თანასწორობა არ მოხდეს, ხო, იმათ უფრო მეტად რომ შეეწყოთ ხელი, ახლა ხშირად შეიძლება ცოტა ისეთია, მეორე მხარე შეიძლება ან იჩაგრებოდეს, ან რა ვიცი, იჩაგრებოდეს როგორ, ახლა უფრო რთული გამოცდები შეიძლება, კი არა, აქვთ ქართული სექტორის, ვინც ამთავრებს იმათ და უფრო ბევრად გამარტივებული, ვინც მაგალითად ეთნიკურად სომხებს და ეთნიკურად აზერბაიჯანელებს, ხო? და ამან ისეთი კარგი შედეგები მოიტანა, დროებითია ესეც. როდესაც ეს ყველაფერი ისე დალაგდება, როგორც საჭიროა, ესეც უნდა გაუქმდეს და თანასწორობა უნდა დადგეს, როგორც ჯერ აუცილებელია კვოტები, გენდერული კვოტები, აუცილებელია. იმიტომ რომ ქალები სხვანაირად ხედავენ სოციალური საკითხების მიმართ, მით უმეტეს სხვანაირი მგრძნობელობა აქვთ. ხო? და თუ კი, აი სოფლებშიც როდესაც მივდივართ, ხშირად ვეკითხებით, რომ როგორ ფიქრობთ სოფლის საკითხები, აი როგორ უნდა გადაწყდეს. საბედნიეროდ უკვე იწყებენ, აი ეს მაგალითიც მაქვს, ადრე მეუბნებოდნენ, რომ ხელისუფლება იცის, მე რა ვიცი, ხო? რას ქვია, სოფლის საკითხი, შენ რო იცი, აქ მცხოვრები რო ხარ, ყოველდღიურად რო აწყდები იმ პრობლემას, ხო? ვერ ეცოდინება, როგორც ჩვენი ოჯახის საკითხები, მეზობელს, რაც არ უნდა გულშემატკივარი იყოს და სხვას ვინმეს ისე კარგად ვერ ეცოდინება, როგორც ჩვენ ვიცით, ხო, ის პრობლემები. ასევე სოფლის საკითხები, ხო? და აი ქალების ჩართულობა ამ მხრივ ძალიან კარგია და რატო არის ეს ცუდი? მაგალითად, თუ ქალები წყლის საკითხს აყენებენ, იმიტომ ისა როგორც პრობლემას, მოსაგვარებელ პრობლემას, ხო? თუ კი ამას აყენებენ, რა, წყალი მამაკაცს ნაკლებად ჭირდება? მეტად ჭირდება ქალს, გასაგებია, მაგრამ წყალი თუ აქვს, თუ გარეგანათება, ხშირად მქონია ეს, რომ გარეგანათებაზე უთხოვიათ და საბედნიეროდ ადგილობრივ ხელისუფლებასთან თანამშრომლობით რაღაც საკითხები ყოფილა, რომელიც მოგვიგვარებია. აი მაგალითად, როდესაც ონკაში ტალახიანი წყალი მოდის, იმიტომ რომ ერთ-ერთ სოფლის მაგალითს გიყვებით, როდესაც მილები იქ დაჟანგებული იყო და მიწის ქვეშ გახსნილი იყო და ტალახი ერეოდა. იმ მამაკაცისთვის კარგია ეს ტალახიანი წყალი, იმანაც ხო უნდა დალიოს. გასაგებია, რომ ქალი მეტად აქტიურია ამ დროს, მაგრამ ხო და მამაკაცებისთვის რატოა ცუდი? ხო, აი თანასწორობა მამაკაცებმაც არ უნდა გაიგონ ისე, რომ ვინმეს დაჩაგვრა მოხდა. და ერთია კიდე, ყოველთვის ამას ვამბობ ხოლმე, რომ დაჩაგრული ადამიანი ვერასოდეს ვერ შექმნის უკეთესობას. აი მონები განვითარებას არასოდეს, ეს ახალი ხო არ არის ახლა, მთელი ისტორია ესე ვისწავლეთ, ხო? რაც უფრო მეტად თავისუფალია ადამიანი, მეტად არის განვითარება, ხო? თავისუფალი ადამიანები ქმნიან განვითარებას. ეს არის ძალიან ჩვეულებრივი ამბავი და ამაზე წერდნენ ჩვენი სახელოვანი მამულიშვილები, ჩვენი პოეტები, მწერლები, არაჩვეულებრივი გამონათქვამები აქვთ ამეებს. აღარ გავიმეორებ, რომ აი ქალებიც უნდა იყვნენ ჩართულები და იმ ქვეყანას დარი უდგას, სადაც ქალები თანასწორად არიან ჩართული გადაწყვეტილების, აი აკაკი წერეთლის სიტყვებია, ახლა ამ წუთში შეიძლება ციტირება ვერ მოვახდინო და აი სადაც ქალები არიან აქტიურად ჩართული გადაწყვეტილების მიღების პროცესში, საქვეყნო საკითხებთან დაკავშირებით, ასეთ ქვეყანას დარი უდგას და თუ არა და პირიქით არის. თუ კი, ახლა წარმოიდგინეთ, ეს ოჯახი ხო არის მინი სახელმწიფო, ხო? და აი ოჯახში წარმოიდგინეთ, ხო ყველამ შეგვიძლია ხა ყველას გვაქვს ხო ოჯახები და ხო შეგვიძლია ყველა წარმოვიდგენთ, თუ ქალი აი იქ არ არის გადაწყვეტილების მიმღები და აქტიურად არ არის ჩართული მისი ოჯახის უკეთესობისკენ, აი სიტყვას არ იტყვის, არ იმოქმედებს, ასე მიუშვებს, ხო? აი რანაირი ოჯახი შეიძლება იყოს იქ, ხო? და ესეთია სახელმწიფოც. მამაკაცებიც და ქალებიც. მე კიდევ ვიმეორებ, ჩვენი საქმიანობა არანაირად არ ნიშნავს ვინმეს დაჩაგვრას. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბარი იყო. და მადლობა, რომ ჩემი დღევანდელი მსმენელის სტუმარი იყავით, ქალბატონო მარინა. მადლობა თქვენ და მადლობა, რომ ამ გენდერული თანასწორობის საკითხებით დაინტერესდით..